მოგესალმებით. მადლობა ნოდარ. ასევე ჩვენთან ერთად იმყოფება ტელეწამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი, მასთან მასაც ვკითხავთ რამდენიმე შეკითხვას. ნანუკა, საუბარი იყო ხელისუფლების მხრიდან, ასე თქვა, ჩარევაზე სასამართლო საქმიანობაში და რუსთავი ორის პროცესის განხილვაში. თქვენი შეხედულებები როგორია, რას ფიქრობთ ზოგადად ამ პროცესზე? ფაქტია, რომ პროცესები ჩქარდება. ფაქტია, რომ პროცესები დაჩქარა პირველმა ინსტანციამ, ახლა ზუსტად იგივე მცდელობა აქვს მეორე ინსტანციას და შესაბამისად ჩნდება ეჭვი, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება მოახლებულ არჩევნებს და შესაბამისად ჩნდება ეჭვი, რომ არჩევნებზე ოპოზიციური არხის არსებობა, დამოუკიდებელი მედიის არსებობა პრობლემებს უქმნის ხელისუფლებას. ამიტომ ესეთი არჩევანი ედგა, როგორც ჩანს, ბატონს სუდი და უარესი, და როგორც ჩანს უარესი აირჩია, და შესაბამისად ამ ეჭვებს, რომ ხელისუფლება ხელოვნურად აჩქარებს ამ პროცესს, მხოლოდ და მხოლოდ ეს რაღაც სასამართლო პროცესები აჩენს, რომელიც ყველა ხედავს, როგორი დაჩქარებული ტემპით მიმდინარეობს. მადლობა. ასევე ჩვენთან